Ბალი ისევ ძვირდება რუსეთიდან საქართველოს 1 ტონა ნედლეულის შემოტანის ფასი უკვე $350 ამასობაში კი არასანდო ეკონომიკური პარტნიორის საბაჟო გადასახადს უკვე ზეთზე ზრდის საყურადღებოა რომ სწორედ რუსეთიდან შემოდის საქართველოში იმპორტირებული მზესუმზირის ზეთის და ხორბლის თითქმის 90% შედეგად ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოება და მარაგები რისკის წინაშე დგება რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე რომ მოსახლეობას უძვირდება პროდუქტები როგორც არის პური და ზეთიც მარიამ ჭედლიშვილი არ ყოდა რატომ რჩება ქვეყანა დამოკიდებული რუსეთის ბაზარზე და რა რისკებს შეიცავს ეს ყველაფერი. მარიამ, რატომ გადაწყვიტა რუსეთმა რომ გაზარდოს საბაჟო გადასახადი მცენარეულზეთზე და რაც იმას ნიშნავს რომ ქართულ ბაზარზე ეს პროდუქტი კიდე უფრო მნიშვნელოვნად გაძვირდება მიუხედავად იმისა რომ უკვე 70%-ამდე არის დაახლოებით გაძვირებული მიმდინარე წლის განმავლობაში და რა რისკებს ხედავენ ეკონომისტები თუ კი გაგრძელდება ქვეყნის დამოკიდებულება ასე მნიშვნელოვნად რუსულ ბაზარზე. Diahana Horblis sat the Quilis, Zesmuris, Detis, Shemtova, Shetabajo, Gadasahadis, Zerda, Ukashir de Bam, Sudmosawals, Trace, Atwis, Ukashid Lebait, Questrom, Horbal, Zestabajo, Gadasahadi, Recordul Nishnul, the Pixir de Bada, Samut, the Treatment Dollars, Achs, Tumsam, Nimbot, Erebis, Baraudit, Uahos, Erio Chis, Machone Belli, Utmots, Dollars, Satsuki, Gadaj, Arbebs, Rats, Nishnolovani, that Mike Neb. Იმპორტიორების თვის და კიდევ უფრო გაიზრდება ხორბლის ღირებულება. ამას ემატება ისიც რომ უკვე თებერვლიდან რუსეთი გეგმავს რომ ხორბლის ექსპორტზე დააწესოს გარკვეული შეზღუდვები და კვოტირების მექანიზმი კვლავაც ამოქმედოს როგორც ეს გასულ წელს მოხდა. ამასობაში კი იზრდება რუსეთიდან იმპორტირებული ფქვილის რაოდენობა, იმიტომ რომ რუსეთმა ფქვილის ექსპორტზე არანაირი გადასახადი არ დააწესა. ადგილობრივი წარმოების წახალისება მომხდარიყო ამის გათვალისწინებით საქართველოში იმპორტირებულ ფქვილსა და ხორბალს შორის უკვე მნიშვნელოვანი დისბალანსი ფიქსირდება ამიტომ იმპორტიორები და მწარმოებლები ფიქრობენ რომ გარკვეული მექანიზმების ამოქმედება საჭირო იმისთვის რომ კონკურენტ უნარიანობა ამ მიმართულებით გაიზარდოს წინააღმდეგ შემთხვევაში არ არის გამორიცხული რომ ქვეყანა სასურსათო მარაგების მიმართულებით რისკის წინაშე აღმოჩნდეს ჩვენ არ ვამბობთ რომ აქ უპირატესობა უნ გვინდა ჩვენ წისქვილებს ან რაღაც თქვათ გვინდა ხელშეწყობა ჩვენ გვინდა იგივე პირობები რომელიც ადრე იყო რომ გათანაბრებული იყოს საიმპორტო შემოტანები ხორბლის და ფქვილის ეს რომ მოხდეს ამისათვის საჭიროა რომ ის ფორა რომელიც დღეს ფქვილის იმპორტს აქვს და ეს არის დაახლოებით $77 ფარგლებში ეს ფორა გათანავდეს. შესაბამისად ექნება სწორი კონკურენციის პირობა და შესაბამისად ეს იქნება ფქვილისთვის და ხორბლისთვის თანაბარი, თქვათ, საბაჟო რეჟიმი, რაც იყო ადრე, როდესაც ნული იყო და რაც სამწუხაროდ დღეს არის ძალიან დიდი უბსკროლი, რომელიც მეორე უკვე გადადის ყველაფერში, რასაც უკავშირდება სასურსათო უსაფრთხოება, სამუშაო ადგილები, ხატოს გამოშვება და მეცხოველეობა. ბიუჯეტში შენატანები და იმ ბიუჯეტის შენატანებიდან თავისთავად იმ გარკვეული ფასის გამოყოფა და რა ვთქვათ თანხის გამოყოფა რომელთან შეიძლება დააკომპენსიროს თქვილის გაძვირება სოციალურ დაუცველ ფენებისათვის ხორბალთან ერთად უკვე 1 დეკემბრიდან საბაჟო გადასახადი რუსეთიდან იზრდება ზეთზე ცვლილება $82 აჭარბებს შესაბამისად თუ კი ნოემბრის მდგომარეობით 1 ტონა ზეთის ექსპორტზე დაწესებული იყო საბაჟო გადასახადი რომელიც შეადგენდა $195 უკვე 1 დეკემბრიდან ეს მაჩვენებელი გაიზრდება $267-ამდე რაც ასევე განაპირობა საქართველოში იმპორტირებული ზეთის ფასის ზრდას აქ საყურადღებოა მართლაც ის რომ სწორედ რუსეთზე მოდის ქვეყანაში იმპორტირებული ზეთის დაახლოებით 87% თუმცა აქ კერძო სექტორის წარმომადგენლები განმარტავენ რომ მიუხედავად ფასის ზრდისა მათ არ გააჩნიათ სხვა ალტერნატივა ზეთის სხვა ქვეყნებიდან შემოტანისა რადგანაც მაინც ყველაზე დაბალი ფასი რჩება რუსეთში
რუსეთში და ამას ემატება ისიც, რომ ლოგისტიკური მიმართულებით სწორედ რუსეთიდან უმარტივდება მათ ქვეყანაში ზეთის შემოტანა. შესაბამისად, უკვე დეკემბრიდან უნდა ველოდოთ, რომ ზეთის ფასი ქვეყანაში მნიშვნელოვნად გაიზრდება. ეს კი იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში მცენარეული ზეთის ღირებულება თითქმის უკვე გაორმაგებულია. ზეთის ფასი ნამდვილად გაძვირებას აპირებს. ნახეთ ის განცხადებები და პროგნოზები, რაც გაკეთდა რუსეთის მიერ. შესაბამისად, ბუნებრივია, ზეთის ფასი წლის განმავლობაში ხედავთ, რომ ისედაც ძალიან იზრდებოდა და ამ, ასე ვთქვათ, განცხადებების გაკეთებამ და ამ მოლოდინებმა კიდე უფრო მეტად განაპირობა ზეთის ფასის მოსალოდნელი გაძვირება, ფასის მოსალოდნელი მატება. შესაბამისად, ვარაუდობთ, რომ ფასი გაიზრდება. არ გვაქვს მოლოდინი, რომ ეს ფასი რამენაირად შეიძლება შენარჩუნდეს, თუმცა იმიტომ, რომ მთელი, ასე ვთქვათ, ქართული ბაზარი ძირითადად მარაგდება რუსეთიდან სამწუხაროდ. ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხალხს ჩვენი ქვეყნის ინტერესზე, რომ მაქსიმალურად შევეცადოთ ევროკავშირის სივრცისკენ ავიღოთ ორიენტაცია და შევეცადოთ, რომ პროდუქცია მივიღოთ ევროკავშირის წევრ ქვეყნებიდან. ანალიტიკოსების შეფასებით, ის ფაქტი, რომ ქვეყანა სასურსათო უსაფრთხოების მიმართულებით მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული რუსეთზე, საკმაოდ პრობლემური საკითხია და ამაზე როგორც კერძო სექტორის, ისე მთავრობის წარმომადგენლებმა უნდა იმუშაონ და მოხდეს გარკვეულწილად ბაზრების დივერსიფიცირება და უნდა განისაზღვროს ის პრიორიტეტები, რომლის მიხედვითაც გადაწყდება თუ რა უნდა შეიცვალოს ქვეყანაში იმისთვის, რომ დავდგეთ სასურსათო უსაფრთხოების რისკის წინაშე. ამასთან ერთად, ანალიტიკოსების შეფასებით, უნდა წახალისდეს ადგილობრივი წარმოება იმისთვის, რომ შევძლოთ გარკვეულწილად მაინც გავხდეთ თვითუზრუნველყოფილი ქვეყანა და ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ სოფლის მეურნეობის სექტორში თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება წახალისდეს. ეცადოთ ბაზრების დივერსიფიკაცია გავაკეთოთ, მაგრამ ეს დივერსიფიკაცია არის დაკავშირებული გარკვეულ რისკებთან, რომ ფასი შეიძლება გაიზარდოს, იმიტომ რომ თუნდაც იგივე ხორბლის შემთხვევაში ერთ-ერთი ალტერნატივა არის ყაზახეთი. მაგრამ ყაზახეთიდან ხორბლის შემოტანა არის ძვირი. თუმცა ვხედავთ მაინც, რომ როდესაც რუსეთზე ვარ დამოკიდებული, მაინც იზრდება ჩვენთვის ფასი. აქედან გამომდინარე, შესაძლებელია, რომ რისკი მაინც შევამციროთ. მეორე, რა თქმა უნდა, ეს არის გარკვეულწილად ადგილობრივი წარმოების ზრდა. ამ ეტაპზე ჩვენ, არც ამ ეტაპზე და არც წინა პერიოდში, ანუ ვფიქრობ, არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ ჩვენ შევძლებთ სრულად ჩანაცვლებას ჩვენ იმპორტის, ან თუნდაც უდიდესი ნაწილის. აქ საუბარია უბრალოდ ჩვენი ადგილობრივი პოტენციალის კარგად გამოკვლევაზე და იმის დადგენაზე, რეალურად კონკურენტუნარიანად რამდენის წარმოება შეგვიძლია, რომ ჩვენი მაქსიმალური პოტენციალი ავითვისოთ და სულ მცირედით მაინც გავზარდოთ ჩვენი თვითუზრუნველყოფა. ხორბლის ფასის ზრდის პარალელურად მნიშვნელოვნად ძვირდება პურიც, რომელიც წლიურად უკვე დაახლოებით 22%-ით არის გაძვირებული. ასევე მნიშვნელოვანი მატება არის მზესუმზირის ზეთის მიმართულებითაც, თუმცა როგორც უკვე მოვისმინეთ, პროგნოზები არც თუ პოზიტიურია და უახლოეს თვეებში, როგორც ხორბლის, ისე მზესუმზირის ზეთის მიმართულებით ფასის კიდევ უფრო ზრდას უნდა ველოდოთ.